შეხოცრკებიდან პირველად დაავლევ. საცამცხურია და მიწამშია. დამასკოს გზაზე დაბრმავდა პაულე და ქარნისელ ბილიკებშლიან. პატარ-პატარა ღმერთები შექმნა, მინდოდა, გზაზე მოსჩანდა მათე. ცოდნოდა, სხვაგან ჩავყრიდი ვენახს და სხვა წიახში ჩავფენდი ნათელს. არ მიმათვალო ცნობილ აუყიებს, დღეს ჩემში მაინც სოცხლობს ისაკა. სისხლში ღმერთების უკი ჯანყია მე, შექმნილი ვარ არაფრისაგან და ვგმობ ისევე მონას და მორჩილს. რა გადამარჩენ ზეთსამდე აჭრილს, დღეს უნდა ასე უჩუმრად მორჩიან. გავხდე ისევ ცოცხალი ჯაჭვი, შემომემტვერე ფიქრი შუშაში, ახმა დულინას, საფოს, ტუშნოვას. მე სულ შემთხვევი დავსვი დუშაში და დედამიწა კვლავ მე უშნოვა. წმენა სხვაა და მე ვარ მეტივე, დამარხეთ ქარში და სადგენია. არის მიწაზე ბევრად მეტი ვარ და თუ ეს ღმერთო დასადგენია, კვლავ დავიძახება მინან ქარში. გავალუფალო დაღლილი ჰოდა, მოჭიქულია ცა მინან ქარში, ცამ დედამიწის წინაშე სოდა. არ მიმათვალო ცნობილ აუყიებს, დღეს ჩემში ისევ ცოცხლობს ისაკა. სისხლში ღმერთების თუ კი ჯანყია მე, შექმნილი ვარ არაფრისაგან.